დილამშვიდობის კიდევ ერთხელ როგორც დავაანონსეთ ჩვენ 112-ის თავად დარბაში ვიმყოფებით, სადაც 24 საათი ოპერატორები მუშაობენ იმისთვის, რომ ჩვენ შეკითხვებს უპასუხოთ. დილიდან ვაკვირდებით მათ სამუშაო პროცესს და როგორც კი მაგალითისთვის გეტყვით, რომ ოპერატორი როგორც კი ასრულებს საუბარს ერთ მოქალაქესთან, იმავე წუთში ახალი ზარი შემოდის და ასე 24 საათი გრძელდება. სამწუხაროდ კორონავირუსის შემთხვევები, როგორც უკვე ცნობილია, ყოველდღიურად იზრდება. შესაბამისად 112-ში გაზრდილია ზარების რაოდენობაც. დაახლოებით 24 საათში 18000-მდე ზარი შედის, საიდანაც როგორც ცნობილია, ამდენად სამწუხარო არ უნდა იყოს, არამიზნობრივი ზარი საკმაოდ ბევრია. უფრო მეტ ინფორმაციას თემასთან დაკავშირებით გვეტყვის გიორგი არსოშვილი, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის მობრძანით ბატონ გიორგი, 112-ის დირექტორი. დილამშვიდობისა ბატონ გიორგი, დამეთანხმებით, რომ ემოციური ფონი საკმაოდ დიდია, შესაბამისად უფრო ხშირად გვესმის მოქალაქეების მხრიდანაც პრეტენზია. თქვენ ამაზე განცხადებაც თქვით გადატვირთულ ზარებზე. კიდევ ერთხელ რომ გადმარტოთ, რა ხდება ბოლო დღეებში, რატომ შედარებით რატომ გართულდა 112-ში დარეკვა? Тамар, დილამშვიდობისა, მივესალმები ტელემაყურებელს. Პირველ რიგში რაც მინდა აღვნიშნო, ისევე როგორც ჩინეთის საქმეთა სამინისტროს ყველა სხვა დანაყოფი, 112-ის, რა თქმა უნდა, ეპიდსიტუაციის გათვალისწინებით საგანგებო რეჟიმში მუშაობს. რაც შეეხება ჩვენს დატვირთვას, თავისთავად ცალსახად გაზრდილი არის დატვირთვა, ვინაიდან დღის განმავლობაში ჩვენს ოპერატორებს უწევთ დაახლოებით 18000 ზარის მიღება. თავისთავად ეს გამოწვეული არის ეპიდვითარებით, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა აღინიშნოს, რომ ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც ჩვენ გვიკავშირდება, ჩვენ ვართ მობილიზებულები, რომ მას გაუწიოთ სათანადო დახმარება. რაც შეეხება ჩვენთვის ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემას, ეს უმთავრესი პრობლემა, რა თქმა უნდა, არის არამიზნობრივი ზარები. მიუხედავად ეპიდსიტუაციისა, მიუხედავად ჩვენი ოპერატორების გადატვირთული გრაფიკისა, დღის განმავლობაში მაინც სამწუხაროდ გვიწევს დაახლოებით 3000 არამიზნობრივი პასუხი. აი მაგალითისთვის, ბატონ გიორგი, როგორია არამიზნობრივი ზარი? აი მაგალითად 112-ში არასოდეს არ უნდა დარეკოს მოქალაქემ თელასის სატელეფონო ნომრის გასაგებად. არასოდეს არ უნდა დარეკოს მოქალაქემ 112-ში, მაგალითად, იმის გასარკვევად, თუ რომელ საათამდე მუშაობს კონკრეტული რესტორანი და ასე შემდეგ. ამ მიზნით ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ სხვადასხვა ტიპის ცხელი ხაზები ფუნქციონირებს. ამის კითხვა მინდოდა, კორონავირუსამდე ზუსტად ვიცოდით, რატომ ვრეკავდით 112-ში? თუმცა გაჩნდა ვირუსი, შედარებით შეიძლება დავიბენით, იმიტომ რომ ამასთან ერთად გაჩნდა სხვა ცხელი ხაზები. ამიტომაც კიდევ ერთხელ განმარტოთ, რა შემთხვევაში ვრეკავთ 112-ში და რა შემთხვევაში ვრეკავთ 144-ზე? თამარ, თანხდებით, რომ 112 ეს არის გადაუდებელი დახმარების ცხელი ხაზი. შესაბამისად მოქალაქეს თუკი ესაჭიროება პოლიცია, ესაჭიროება სახანძრო სამაშველო ძალები, ესაჭიროება სამედიცინო დახმარება, ამ შემთხვევაში უნდა დარეკოს 112-ზე. ასევე COVID სიტუაციის გათვალისწინებით 112-მა, როგორც ისეთ, შეიძინა ახალი ფუნქცია და ეს ახალი ფუნქცია გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერი მოქალაქე, ვისაც აქვს მკვეთრად გამოხატული სიმპტომატიკა COVID-თან დაკავშირებით, მას შეუძლია დარეკოს 112-ში და შესაბამისად ჩვენი ოპერატორები გაუწევენ მას დახმარებას. მაგრამ ხას უსმევ, თამარ, ეს არის მკვეთრად გამოხატული სიმპტომატიკა. მოქალაქეს ერთხელ თუ წამოახვლა, არნიშნავს, რომ ინფიცირებულია და აუცილებლად უნდა დარეკოს 112-ზე. სხვა შინაარსის კითხვები, მაგალითად კლინიკების შესახებ, ან სად გავიკეთოთ PCR ტესტი, ამასთან დაკავშირებით ვრეკავთ 144-ზე. მინდა გითხრათ, რომ სამედიცინო ხასიათის თემატიკაზე, საინფორმაციო ხასიათის თემატიკაზე, რა თქმა უნდა, მოქალაქეებს შეუძლიათ მიმართონ ჯანდაცვის სამინისტროს ცხელხაზ 15-05, ხოლო რაც შეეხება პანდემიის და COVID-ის მართვის პროცესში დაწესებულ წერტილოვან შეზღუდვებს და შესაბამის დაშვებებს, ამ საკითხებთან დაკავშირებით მოქალაქეებს შეუძლიათ მიმართონ სამთავრობო ცხელხაზ 144-ს, რომელიც ასევე ძალიან ეფექტურად ფუნქციონირებს. საკითხია, გვაქვს სიმპტომები, ან უკვე დაგვიდასტურდა კორონავირუსი, დავრეკეთ 112-ში, როგორც არის ეს წესი? გვეუბნებია, რომ უნდა დაგვიკავშირდეს ექიმი, ეპიდემიოლოგი. შემდეგ რამდენი ხანია ეს მოლოდინის რეჟიმი? თუ არსებობს კონკრეტული დრო, თუ ამის განსაზღვრა შეუძლებელი? იმიტომ რომ ამ მიმართულებითაც არის
პრეტენზიები მაგალითად დავრეკეთ დილით და საღამომდე ვერ მოხდა დაკავშირება. Тамар, მოდი შევთანხმდეთ, რომ პირველ რიგში უპრეცედენტო ქვეყანა ვართ, როდესაც ნებისმიერ COVID ინფიცირებულს და სიმპტომიან პაციენტს ოჯახის ექიმი თავადვე უკავშირდება გარკვეული სიმპტომატიკით, სიმპტომატიკასთან დაკავშირებით და გარკვეული ინტენსივობით. Მაგრამ რაც თავარია, მას შემდეგ რაც ჩვენ მივიღებთ ზარს და მოქალაქეს ვეუბნებით, რომ ეს საქმე გადაცემული არის ოჯახის ექიმზე, ეს ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად დაუკავშირდება მას ოჯახის ექიმი. თავისთავად ცხადია, რომ ოჯახის ექიმებიც ამ სიტუაციაში გადატვირთულ რეჟიმში მუშაობენ და წამიერად იმ წამში შეიძლება ვერ მოხდეს გადარეკვა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ დაუკავშირდება მას ოჯახის ექიმი. Რა თქმა უნდა, დაუკავშირდება ყველა პაციენტს, აუცილებლად დაუკავშირდება ოჯახის ექიმი, რათა ყველა პაციენტმა მიიღოს სათანადო სერვისი და ეფექტური, ასე ვთქვათ, მკურნალობის კურსი. Ბატონ გიორგი, ვახსენეთ, რომ სისწრაფეს მიზნობრივ ზარებს დღეს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, ისე როგორც ალბათ არასდროს. Კიდევ ერთხელ რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია, რეკავთ 112-ში. Კონკრეტულად რა ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ ოპერატორს იმისთვის, რომ არ დავაკავოთ დიდხანს ტელეფონი და სხვა ადამიანსაც მივცეთ საშუალება, რომ დარეკოს? Первое время, რაც მინდა ვთხოვოთ თითოეულ მოქალაქეს, ყოველთვის გავითვალისწინოთ, რომ არამიზნობრივი ზარის განხორციელებისას სხვა მოქალაქეს, ვისაც რეალურად იმწამიერად ესაჭიროება დახმარება, ვუქმნით პრობლემას, რომ დაგვიკავშირდეს ჩვენ. Აქედან გამომდინარე, 112-ში დავრეკოთ მხოლოდ მიზნობრივად, მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც გვესაჭიროება გადაუდებელი დახმარება, მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს კვეთრად გამოხატული სიმპტომატიკა COVID-თან დაკავშირებით და აუცილებლად ოპერატორს მივაწოდოთ ჩვენი პერსონალური ინფორმაცია და კონკრეტული მისამართი, რა მისამართზე ესაჭიროება მას დახმარება. მისამართი, სახელი, გვარი. მისამართი, სახელი, გვარი და ის კონკრეტული მიზეზი, რის გამოც იძახებს შესაბამის სამსახურებს. Და ბოლოს ერთი საინტერესო საკითხია, ვახსენეთ, რომ საკმაოდ არის, ხო, გაზრდილი ზარების რაოდენობა სხვა პერიოდთან შედარებით. ხომ არ გეგმავთ რესურსის გაძლიერებას გულისხმობ ოპერატორების რაოდენობას? ამ მიმართულებით ხომ არ დაიწყეთ მუშაობა იმასთან ერთად, რომ უკვე ყოველდღურად იზრდება შემთხვევების რაოდენობა? Тамар, ამ მიმართულებით ჩვენ გაცილებით ადრე გვაქვს დაწყებული მუშაობა. Ჩვენ მუშაობთ პანდემიის პერიოდში კონკრეტული სამოქმედო გეგმის მიხედვით. Რა თქმა უნდა, თითოეული ოპერატორი საგანგებო რეჟიმში მუშაობს, რისთვისაც თითოეულ მათგანს კიდევ ერთხელ მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და მე გპირდებით, რომ 112, ისევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო, მაქსიმალურს გააკეთებს იმისათვის, რომ თითოეულმა მოქალაქემ ყისიერად მიიღოს შესაბამისი დახმარება. საინტერესო, არამიზნობრივ ზარებთან დაკავშირებით თუ არის რაიმე სანქციები, მაგალითად ან გაფრთხილება მოქალაქის მიმართ, რომ მაგალითად ის, რომ სახლის კარი ჩაგვეკეტა, შეიძლება 112-ში არ გავარკვე და სხვაგან დავრეკოთ? Რა თქმა უნდა, არამიზნობრივ ზარებთან დაკავშირებით თითოეული ოპერატორი პირდაპირ კომუნიკაციის პირობებში გაფრთხილებას ახორციელებს თითოეული მოქალაქის, რომ მან აღარ გაიმეოროს ასეთი ტიპის ზარი, თუმცა ნუ სამწუხაროდ მაინც ხდება განმეორება ასეთი ტიპის ზარების. რაც შეეხება შესაბამის პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, არსებობს გარკვეული ტიპის პასუხისმგებლობა ამ ტიპის ზარებთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩვენი თხოვნა იქნება იმისათვის, რათა არ შეუქმნათ მოქალაქეებს შეფერხება დაკავშირებასთან დაკავშირებით, აუცილებლად თავი შევიკავოთ არამიზნობრივი ზარებისათვის. დიდი მადლობა წარმატებას და გამძლეობას გისურვებთ თქვენ და ოპერატორებსაც. შეგახსენებთ, რომ ჩვენ შეკითხვეს ბატონ გიორგი არსოშვილი პასუხობდა, თუ გაქვთ სიმპტომები, უნდა დარეკოთ 112-ში, თუმცა ამის აუცილებლობა კვეთრად გამოვხატოთ სიმპტომები, ამის აუცილებლობა ნამდვილად უნდა იდგეს, რადგან შეიძლება ჩვენი ზარით ოპერატორი დავაკავოთ და ამ დროს სხვა ადამიანს უფრო სჭირდებოდეს დახმარება.